დააკვირდით ამ უცნაურ კარიკატურას. ნახატზე გამოსახულ ადამიანებს სხეულის სხვადასხვა ნაწილში ძროხები ამოსვლიათ. სურათის ცენტრში კაცი მედიდური გამომეტყველებით შეშინებულსახიან ქალს სხეულს ბასრის აგნით უსერავს. სულ მაღლა კი ოქროს ჩარჩოში ვხედავთ ძროხის კერპს, რომელსაც ადამიანები ეთაყვანებიან. ეს არის ერთ-ერთი პირველი ანტივაქსერული კამპანია მსოფლიო ისტორიაში. მოკლედ, მარტივად და გასაგებად, საიდან მოდიან ანტივაქსერები? 1796 წელს ინგლისელმა მკურნალმა ედვარდ ჯენერმა აღმოაჩინა, რომ თუ ადამიანებს სხეულში ძროხის ყვავილით დაავადებულ ქსოვილს შეუყვან და ისინი ყვავილის მომაკვდინებელი დაავადების მიმართ იმუნიტეტს გამოიმუშავებდნენ. ამ აღმოჩენით მან თანავედროვე ვაქცინაციას დაუდო სათავე. თუმცა, ამ ვაქცინას მისი შექმნის დღიდანვე ყავდა მოწინააღმდეგეები და სწორად ისინი ქმნიდნენ მსგავს კარიკატურებს. ყვავილისგან აცრიელ ადამიანებს აი ეს დაემართებათ. მე-19 საუკუნის ბოლოს ვაქცინაციის წინააღმდეგ ინგლისში მასობრივი საპროტესტო გამოსვლებიც ეწყობოდა. მაშინაც არსებობდა დაახლოებით იგივე ტიპის მოსაზრებები, შეხედულებები და მითები, რომლებსაც ხვდებით დღეს. მაშინაც ეგონათ ადამიანებს, რომ ეს იყო რაღაცა იარაღი, რომელიც რაღაცა კონკრეტული მიზნებისთვის გამოიყენებოდა. ეს ზურაბ ალხანიშვილია, საზოგადოებრივი ჯანდაცვის სპეციალისტი. და თუ არ გჯერათ რასაც ამბობს, მაშინ გადახედეთ ამ თითქმის 2 საუკუნის წინანდელ ბროშურას, რომელსაც ძალიან აქტიურად ავრცელებდნენ მაშინდელი ანტივაქსერები. ვაქცინაცია არ გვიცავს ყვავილისგან. ვაქცინაცია იწვევს სხვა დაავადებებს. ვაქცინაცია არ ამცირებს ყვავილისგან სიკვდილის რისკს. და კიდევ, რომ სავალდებულო ვაქცინა არის პირადი თავისუფლების შელახვა. ამ არგუმენტების გასამყარებლად კი მაშინაც ფსევდოსამეცნიერო წყაროები მოჰყავდათ. ყველაფერი კი იმით დასრულდა, რომ დღეს ზუსტად ვაქცინაციის დამსახურებით ყვავილის დაავადება აღარ არსებობს. მაგრამ რატომ შემოჩნდნენ ანტივაქსერები დღემდე? ყვავილის ვაქცინის გამოგონებამ გზა გაუხსნა მეცნიერებს სხვა მრავალი დაავადების საწინააღმდეგო ვაქცინის შესაქმნელადაც. მაგალითად, 1970-იანი წლების დასაწყისში შექმნილმა წითელას, წითურას და ყბაყურას კომბინირებულმა ვაქცინამ ეს დაავადება 2000 წლისთვის თითქმის გააქრო. მაგრამ 20 წლის შემდეგ ამერიკის შეერთებულ შტატებში მისი თავიდან გავრცელების საშიშროება დადგა. 2019 წელს გამოვლენილი 1300-მდე შემთხვევიდან 99% აუცრელი იყო. The growing measles outbreak in Brooklyn. Now there are hundreds of measles cases. Measles now a public health emergency with a surge of those infected. მაგრამ საიდან წამოვიდა უნდობლობა ვაქცინის მიმართ, რომელიც 70 წელია თითქმის მთელ მსოფლიოში სავალდებულოა? ყველგან არის რაღაცა ინტერესი. ეს თუ არ არის რაღაცა დიდი კამპანიური ხასიათის და სახელმწიფო ინტერესები არ დგას, ხო, სხვა სახელმწიფოს გულისხმობ, ერთ სახელმწიფოს გულისხმობ. მაშინ აქ იქნება კონკრეტული ადამიანების კონკრეტული ინტერესები. ამის კარგი მაგალითი არის ეს კაცი, ყოფილი ექიმი ენდრიუ ვეიკფილდი. ყოფილი იმიტომ, რომ 2000 წელს მას ექიმის ლიცენზია ჩამოერთვა. Andrew Wakefield's already been stripped of his medical license. Now he's been called a fraud. 1998 წელს მან თანავტორებთან ერთად პრესტიჟულ სამედიცინო ჟურნალ Lancet-ში გამოაქვეყნა კვლევა, რომლის მიხედვითაც ის ამტკიცებდა წითელას, წითურას და ყბაყურას აცრა ბავშვებში აუტიზმს იწვევს. შედეგად კი მივიღეთ ახალი ანტივაქსერული მოძრაობა, რომლის იდეებსაც ამერიკის ყოფილი პრეზიდენტი დონალდ ტრამპიც კი იზიარებდა. The child, a beautiful child, went to have the vaccine and came back and a week later got a tremendous fever, got very, very sick, now is autistic. ეს კი იმის მიუხედავად, რომ 1998 წლის შემდეგ მილიონობით ადამიანზე ჩატარებულმა კვლევებმა არაჩვენა კავშირი MMR ვაქცინასა და აუტიზმს შორის. There have been numerous studies and they have not demonstrated that there's any correlation between vaccinations and autism. ხოლო ჟურნალმა Lancet-მა ცრუ ინფორმაციის გავრცელების გამო ბოდიში მოიხადა. გამოძიებამ ასევე დაადგინა, რომ Wakefield-ის კვლევა დააფინანსეს ადვოკატებმა, რომლებსაც სასამართლო დავა ჰქონდათ ვაქცინის მწარმოებლების წინააღმდეგ. თუ კარგად ჩაუღრმავდებით მსგავს ფინანსურ დაინტერესებას, ადვილად ვიპოვით COVID-19 ვაქცინის ყველაზე აქტიურ მოწინააღმდეგეებს შორისაც. მეც გეუბნებით მობრძანდი და მე შემოგთავაზებ სხვა პრეპარატებს, რომლითაც შეგვიძლია პანდემია დავამარცხოთ. აი, ამ სხვა პრეპარატებს კი ისინი საქართველოში COVID-19 გავრცელების პირველივე თვეებიდანვე ყიდიან. ჯერ ხალხს არწმუნებდნენ COVID-ი უბრალოდ გრიპის ვირუსიაო, შემდეგ აცრა არ გაიკეთოთო, პარალელურად კი გვთავაზობდნენ საეჭვო წარმომავლობისა და შემადგენლობის წამლებს, რომელთა შეძენაც, რა თქმა უნდა, ექსკლუზიურად მხოლოდ მათთან არის შესაძლებელი. COVID-19 ვაქცინის მოწინააღმდეგეების ერთ-ერთი უმთავრესი არგუმენტი ის არის, რომ ეს ვაქცინა უპრეცედენტოდ სწრაფად, თითქმის 1 წელიწადში შეიქმნა. ვაქცინების შექმნას მართლაც 10-დან 15 წლამდე ჭირდება ხოლმე, მაგრამ ამ შემთხვევაში არ უნდა დაგვაუწყდეს მთავარი. კორონავირუსების ჯგუფს მეცნიერები უკვე ათეულობით წელია იკვლევენ და მას იცნობენ.
კორონავირუსით გამოწვეული დაავადებები ბოლო 20 წლის განმავლობაში, ანუ COVID-19-მდე, ორჯერ გავრცელდა. 2003 წელს მძიმე მწვავე რესპირატორული სინდრომის, ანუ SARS-ის და 2012 წელს ახლო აღმოსავლეთის რესპირატორული სინდრომის, ანუ MERS-ის სახით. 2019 წლიდან კი COVID-19 იმდენად სახიფათოდ სწრაფად ვრცელდებოდა, რომ მსოფლიოს სხვადასხვა სახელმწიფოსთვის ის უპირველესი პრიორიტეტი გახდა. მიღებული იყო გადაწყვეტილება, რომ არაფერი განხილული იყო გარდა კორონავირუსის საწინააღმდეგო პრეპარატების. რის გამოც მართლა პირდაპირ გაგებით რამდენიმე წლიანი შეღავათი მოგვცა ამ დროში. და ამას დამატებული ის, რომ თუ ვაქცინების დამზადებაში საშუალოდ 30-დან 70 მილიონ დოლარამდე იხარჯება, COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინაზე მუშაობისთვის მხოლოდ სახელმწიფოებმა 93 მილიარდი ევრო გამოყვეს. და ეს თანხა კიდევ იზრდება. ყველა მონაცემი, რომელიც ამ ვიდეოში გამოვიყენეთ, შეგიძლიათ მულების სახით ნახოთ პირველსავე კომენტარში და თუ გნებავთ ინფორმაცია გადაამოწმოთ. ამ ვიდეოში ძალიან მოკლედ შევეხეთ იმას, თუ რატომ შეიქმნა COVID-ის ვაქცინები ასე სწრაფად. მაგრამ ამ სერიის მესამე და უკვე ფინალურ ეპიზოდში უფრო დაწვრილებით, მარტივად და გასაგებად აგიხსნით.